iPhone 16, 14-ია თუ 15, ვერ გავარკვიე უბრალოდ. როგორ? ანუ iPhone 16, 14-ია თუ 15? ალბათ 15. 15, მე მეგობარმა მითხრა 16 იყიდეო და მაგიტო ვერ გავარკვიე რომ ანუ iPhone 16 15-ია. 15, კაია ისე. თუ 16 ჯობია მაინც. 15. 16 ხო? 15. 14? 15. 15, მეც 15-ს ვფიქრობ. კი ბატონო. ანუ iPhone 16 ბოლოს და ბოლოს 14-ია თუ 15 უბრალოდ მაინც აი რომ შუაში? შუაში. iPhone 16. ხო. 14-ია თუ 15? 15. ანუ 15. ხო. თქვენ რომელს იძახით? 14 13-ია ჩემი აზრით. 14 13-ია? ხო, 13 Pro Max-ია. აჰა. და ესე იგი თუ 15 უნდა ვთქვა. 15. 15 და არა 14. ხო. თქვენ რომელს იძახით ხოლმე? მე 12-ს ვეძახი. 12-ს ეძახი ხოლმე? მე 9-ს. 9-ს რატო ეძახი? აა ხან 9, ხან 11, ხან 15. 15-ს როგორ ხმარობთ ხოლმე სიტყვით? 15 სიტყვით? ხო. 15. 15. 15. რას ნიშნავს შენი აზრით 15? 15 ალბათ რაღაცა რიცხვია. კაი, ყველაზე შენი ციფრი ყველაზე ანუ ის რომელია რა? ჩემი ყველაზე საყვარელი? 15. 15? 15. iPhone 16, 14-ია თუ 15? 15? ხო, ანუ iPhone 16, 14-ია თუ 15? 15 ალბათ. ანუ რომელია უბრალოდ ყიდვა მინდა, ყიდვას ვაპირებ და თუ ყიდვა გინდა, მე iPhone-ს არ გირჩევდი. არ მიყვარს. უფრო Android-ი უფრო კარგად გამოდის ბატარეით და ფასით. iPhone ჩემი აზრით არის ძალიან გიჟურად overpriced. აი, რო გამოდის ახალი iPhone-ი და 2000 ლარს რო ადებენ, რა? მაგ ფასად შეგიძლია იყიდო ორი Android-ი, რომელიც ძალიან კარგად გიმუშავებს. მაგალითად, ეს ვიყიდე 1200 ლარად 5 წლის წინ. 5 წლის წინ არაფერი არ ჭირს, ვიყენებ, სულ არანაირი ტექნიკური პრობლემა არ ქონია და არც არაფერი ამიტომაც არ გირჩევ მე iPhone. და ისე 16-ია თუ 14 თუ 15-ია? 15. iPhone 16, 14-ია თუ 15, უბრალოდ ეგ მაინტერესებს, მეტი არაფერი. თუ რა? iPhone 16. ხო. 14-ია თუ 15? 14. როგორ? 14. 14, iPhone 14. 14 თუ 15? 14. 14-ია სწორი? ხო, კი. ანუ რა მაღაზიაში მივალ და რა ვთქვა? iPhone 14 მანახეთ თქვან, მომყიდეთ. და 15-ს რატო იძახიან? არ ვიცი რატო ეძახიან, ვერ გეტყვი არ მაქვს მაგაზე პასუხი სამწუხაროდ. ანუ აი იმას კითხეთ, შეიძლება იცოდეს. ანუ 16 14-ია? კი. თუ 15-ია? ალბათ 14-ია. 15? თუ 14? რავი. ორივე ალბათ. გააჩნია როგორ გაიგებს. iPhone 16 14-ია თუ 15? როგორ? iPhone 15. 15. ხო, 14-ია თუ 15? 15-ია ჩემი აზრით. დიდი αλბათობით. რომელი ჯობია? რომელი ჯობია? ხარისხს გააჩნია და მონაცემებიც გააჩნია. აა და 15 14-ია თუ 15? ბოლოს და ბოლოს ჩამოვყალიბდი და აზრი ჩამოვყალიბდა და 14 არის ჩემი აზრით. 14? ხო. თუ 15? 14. 14-ია და 15. 15 როგორც იძახით ეგ ერია. 15? 15 არა. iPhone 16 14-ია თუ 15? iPhone 14 14-ია თუ 15? ხო, ანუ iPhone 16 14-ია თუ 15? 15 რა არის? ვეღარ გავიგე 16-ია 14 თუ 15? 15 მოახლოებულია ალბათ უფრო 15-თან. 15 და ან 15-ს რატო იძახიან მაშინ თუ 15 არა სწორია, არ ვიცი. ასე არის, მაგრამ iPhone-ი გაქვთ? აუ, მშვენიერი, იმიტომ რომ ძალიან ისეთი კითხვა მაქვს. iPhone-ის ყიდვას ვაპირებ მეც. და უბრალოდ ვერ გავარკვიე, ანუ iPhone 16 14-ია თუ 15? 14. 14-ია? ორი წამი, ანუ მოიცა ერთ წამი ვერ გავიგე. ანუ iPhone 16 14-ია თუ 15? 15. 15? ხო. iPhone 16 14-ია თუ 15? ხო. ანუ iPhone 16 14-ია თუ 15? 15? ხო, ანუ რომელია ყიდვა მინდა უბრალოდ. iPhone 15. 15 არ არის. არასწორი ფორმაა. რა განსხვავებაა 16-ს და 15-ს შორის? დრამატიკული.